ოპოზიციური აქციების ახალი ტრენდი. როგორ გაფერად და პროტესტი LGBT დროშებით. თბილისი პრაიდი პოლიტიკური აქციის ავანგარდში. საჭიროა ასევე ორგანიზება და მაქსოს აღებული, ხო? როგორია მიმდინარე პროტესტის სქემა? ოპოზიციონერი პოლიტიკოსების კოორდინაცია LGBT აქტივისტებთან. ქართულესება უნდა დავაზიანოთ, იმ უარად რომ ან წალში გასწორება ვერ შეძლოს. LGBT აქტივისტების მიერ გაცემული და NGO სექტორის მიერ გაჟღერებული მითითებები. ხაზარაძის ფსევდოელიტის მცდელობა მუხტის გასაზრდელად. გადადეოცნება, გადადგინა ბიჭი, იგზენი მიწა და ფეხქვეშია და და სცენაზე გამართული თანამოაზრეების თათბირი. ოპოზიციონერი პოლიტიკოსები, LGBT აქტივისტები, ფსევდოხელოვანები და ფრანკლინის რადიკალური კლუბი. ქვეყნის მომავლის გადარჩენით შეფუთული საქართველოს დამორჩილების კამპანია. 50-მდე ქვეყანა შემიძლია ჩამოთხოვოს, სადაც ვაშინგტონი ერთი სქემით ჩაერია პოლიტიკაში და მოაწყო არეულობა და ფინანსების წყარო ყველგან ცენტრალური დაზვერვის სამსახურია. გარედან მართული პოლიტიკური ძალებით დამოუკიდებელი ხელისუფლების ჩანაცვლების მცდელობა. ამერიკული და ბრიტანული დაზვერვის აგენტოები შიშობენ. არ გამჟღავდეს, როგორ აძლევენ ისინი ფულს ცალკეულ ჯგუფებს საქართველოში, რომ გადატრიალება მოაწყონ და სათავეში მათი მორჩილი მთავრობა დასვან. ოპოზიციისგან მხარდაჭერილი LGBT აქტივისტების გავლენების ზრდა პოლიტიკაზე და საერთო პატრონისგან შემოსული შავი ფულის დაცვა. LGBT პროპაგანდა არის ის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება, რასაც ხმარდება უცხოეთიდან შემოსული ფული შესაბამისად არავის გაკვირვებია, რომ სათავეში აღმოჩნდნენ თბილისი პრაიდის და სხვა პროპაგანდისტი ორგანიზაციების წარმომადგენლები. როგორია ახალი პროტესტის ფერადი ანატომია? შაბათს 21 საათსა და 30 წუთზე დოკუმენტურ ფილმში ფერადი დროშით მართული რევოლუციის მცდელობა.